მოგესალმებით მეგობრებო, გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. გისურვებთ ბედნიერებას, მაგრამ არა, მაგრამ რაღაცნაირი მძიმე სიტყვა, თუმცა თი ჩავანაცვლო. თუმცა თუ კორუფციით სავსე ქვეყანაში ვიცხოვრებთ, გაგვიჭირდება ვიყოთ ბედნიერები. ჩვენი საახალწლო სუფრაც უფრო სავსე იქნებოდა, ვიღაცები ჩვენი გადასახადებით ჯიბეებს რომ არისკელებდნენ. არა, ბატონო ბიძინა. ამას მეკითხებით, ხო? ვერ მოესწრებით მაგაშვილი. არე, აღარ მოხდება. ჩემი დღევანდელი სიუჟეტი სწორედ კორუფციას შეეხება. და იმ ხალხს, რომლებიც კორუფციით, ატკატებით, ჩაწყობებით ასობით მილიონ ლარს შოულობენ. ყველასათვის ცნობილია, რომ კორუფციული სქემების შექმნაში ბადალი არ ყავს კახი კალაძეს. განსაკუთრებით მაშინ თუ საქმე საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება შეეხება. მე მასზე არაერთი სიუჟეტი მაქვს გაკეთებული და ძველი ამბებით თავს არ შეგაცვენ. უბრალოდ ყოველთვის, როდესაც ჩვენ კითხვებს ვამთ, კალაძის პასუხი აი ასეთია. რა გჭირთო? ცოტა დასტოინოთ. ეგ უნდა დაემატებინა რა. ბოლომდე უნდა ჩაეჭინ. თქვენ ბიჭო. ვაჰ, კაი, ამას ამოჭრი. ან არა მოჭრი. გადაშენდი აქეთ ნაძირალა კიდე. ბევრი რომ არ გამიგზელდეს, არსებობს ერთი ასეთი კომპანია, RTD. 101 ტენდერი აქვს მოგებული. ჯამში 168 მილიონი ლარი. უფრო ზუსტად კი 168 მილიონ 95705 ლარი. ამ კომპანიის დამფუძნებელია ქართული ოცნების წევრი ლაშა ქართლოსიშვილი, ხოლო აღმასრულებელი დირექტორი ლუხუმ ქართლოსიშვილი, რომელიც გაგიკვირდებათ და ქართული ოცნების ერთ-ერთი მსხვილი შემომწირველია. ვერს არ ვილაპარაკებ ამ კომპანიაზე, უბრალოდ იცოდეთ, რომ ამ ქვეყანაში რამე მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტი თუ დაგეგმილა და არ გამოსულა, ან ძალიან დაგვიანებულა და ისეთი არ გამოსულა, როგორიც უნდა გამოსულიყო, ამ კომპანიას უკავშირდება. მათ შორის წერეთლის გამზირის რეაბილიტაციაც, რომლის დასრულების ვადაც 6-ჯერ გადაიდო. ქალაქში საცობებია, ქუჩები გადათხრილი და ატალახიანებული, არის ანტისანიტარია. მაგრამ რაგაც უწუნე? რა გჭირთო? სახელმწიფომ ლუხუმ ქართლოსიშვილის კომპანიასთან 31 მილიონიანი კონტრაქტი გააფორმა. უფრო ზუსტად კი 31 მილიონ 229615 ლარიანი კონტრაქტი. მე გადავწყვიტე ბატონ ლუხუმთან დამერეკამ ზემოდან და მისთვის დამევალებინა ეთქვა, რომ რეაბილიტაცია მიმდინარეობს. უცებ ასეთი იდიოტური სიტყვა შეთანხმება გამოვიგონე გუთენ ტრაკენის გერმანული სტანდარტით. დანარჩენს რა ვინახავთ. ალო, ბატონ ლუხუმ, გამარჯობა, ცუდ დროს ხომ არ გირეკავთ? გამარჯობა, არა, გიშლები. მე ვამეხ ჯულაყიძე ვარ, უსაფრთხოების სამსახურის მეოთხე განყოფილებიდან. სწრაფად გეტყვით რა, თუ დრო გაქვთ. კი. ახლა დაგირეკავენ, ინფორმაცია გვაქვს ტელეკომპანია კავკასიიდან. და კითხავენ, როგორ მიდის წერეთლის რეაბილიტაცია. აუცილებლად უპასუხეთ რა ამზარს, რომ მერე ჩვენ ტვინი არ გაგვიბურღონ. გითხარით, რომ რეაბილიტაცია მიმდინარეობს ფანტასტიკურად, არანაირი დარღვევა არაა და არც ვადის გადაცილება და არაფერი რა. ხო და ახლა მთავარი რაც უნდა, რეაბილიტაცია მიმდინარეობს გუთენ ტრაკენის გერმანული სტანდარტით, ასე უნდა უთხრათ რა. მაგას კითხავენ და ჩაჟინებულები არიან ამ გერმანულ სტანდარტზე, ეს რეკომენდაციებში იყო და მოკლედ აი მას კითხავენ და უთხარით, რომ მიმდინარეობს გუთენ ტრაკენის გერმანული სტანდარტით. გუთენ ტრაკენის გერმანული სტანდარტის რა, ესენი ამ პასუხს არ ელოდებიან, ესენი მე გაგაფრთხილეთ, იმიტომ რომ მაგაზე არიან ჩაჟინებულები და ესენ გუთენ ტრაკენი, ეს უნდა დაიმახსოვროთ აუცილებლად, იმიტომ რომ შეიძლება თვითონ დაგისვან და ჯობია რომ თქვენ იყოთ მზად. ეხა დაგირეკავენ და მზად იყავით რა, რომ აუცილებლად უპასუხეთ და უთხარით რაც გითხარით. რომელი ტელეკომპანია რეკავს? კავკასია, კავკასიიდან დაგირეკავენ რა. კარგით, ალბათ თქვენ იცით დროებით. ეხა აქედან ვიყავ. გამარჯობა, ბატონი ლუხუმი ბრძანდებით? მე ტელეკომპანია კავკასიიდან გაწუხებთ. იცით რა მაინტერესებს? ესე იგი, აი წერეთლის რეაბილიტაცია არ დასრულდა, არ დასრულდა და რაშია საქმე, რომ მითხრათ რა, რომ გაგვარკვიოთ თუ შეიძლება. რომში არ დასრულდა, მუშაობთ აქტიურად, ყველაფერი მიდის ეგვის პარკლებში. რომში ისე მუშაობი მიდის, ტელეკომუნიკაცია ყველაფერი შეიცვალა.
Diyor da aydad rahmi taris sesi ki kütresi ragatsa da evrok avşili de nazi kodak ve tamit ragatsa ise rogor mi diyor? German ul metodu çöndü narız, bugün tragedis metodu çöndü narız, amız çöndü kova. Anu tavidan bolu misafı çöndü narız, dedi bak uçak. Anu guten trakenis metodit mi dinare yoks? Diyor, me ay eçüm bak, se xarut kuen esegi gagart xilat, uygat sam rogor çıktı bakhol me olu tuis. Rod ese gepasuhat da içodit, ho ese onda gepasuhat tura. Rod to onda da xile bili, abi çiğ bu metodit dedi sak. Anu arabi sarga uptile bi xart. Arab. Arvici ragatsa ise laparakobs ro titkos vigatsam gagaptkhilat da dazepirebuli gaps. Ranairat laparakobs. Ekhats agiro obiektze 24 saati mushaobt maksimalurat vaketet ro droze gavidot da ro gadaido es da ro gaitsela zalyan ditkhans. Am es ra da dasia sakme. Rogor? Asjer ro gadaido es gadavadda da ragatsa rashia sakme ro mitkhrat. Komunikasyonu muşağız. İyi batonu. Kansa gibi, anu kolaperik argadariz, xom, batonu luxum. İyi, yavuz, iyi, normal bat. Rada sarevik, argit, argit. Argit, su esma interesev da meda. İyi batonu. Xok, argit, argit, habak argadik avit da bedniyerak, davit, argadik, argadik. Diyor, baton luxum, tağı rekat, tağı kavşir ne? Da raud harit sen. Rabis mi diş muşağıba, ratoga itela, ratoga kompleks olan biri savdan kolunu sapturan kette bağlı. Diyor, hay model ze raud harit, ha modeli tarif so. Guten Tag, Ennis model kimi? Guten Tag, Ennis model. İyi baton, zaliyan didi madlova, baton. Ne zaliyan mirek? Me susis me utxegan kopile bida. Ah, amek çulak izek, iyi baton. Da daşı o da garip iş mi? Her adam çiğda sarıkebeli, samitler mutlu obetlo kete tutuyor işte. Arad, koyun akçik namdula da sarıkebeli, baton luxum kagi marjot. Xmetma ay çöns darıkebep, somi kabit kola perik arga dikne bara, gayi xar. Arad, nu mitxer arad, araf tiles oda, Baton luxum da. Koyun ikne bit piyada çemze sevd kuatı xal sudesit kolunda gama uyken numara am sit koyt uyken ebt kolme mob mulida me gagap tkhile bt kolme kola per sarugur gaak et ekva. Kayi xaret habak argat bedni erada mravala xal sos argat. Kayi xaret. Argat argat. Mer usaurobdi ras akita flagzi ari ese igi es qorshiebi romlebits aketeben tavis sakmes kargat. Çatlak hep yarayan. Magram, gider tıkıvime orup, tavişi sakme içsiyan. Daha ki